როცა იწყებს წყაროს საუბარს ზეს რომ ისწდება ირმის ბღავილი შემოასკდება როცა ალუბალს მუხლზე კაბა და გულზე ყვავილი როცა კვირტები აფეთქდებიან თებს გადიფრენენ ფთების ტკაცუნით როცა ირმები დაფეთდებიან ზეს შეხედავენ რქებში ჩაწურვილს როცა მერცხალი ზეცას შეუტევს როცა მიწაზე მზედა დარიდგას ირემი აპრილს კარებს შეუმტრებს და ატმის რტოებს რქება დაიდგამს როცა მზე მინდვრებს კალთებს დაუცლის საგვირილო და საენძელო და ირემი ირემს ბალავს გაუწვდის და რქას მიურტყამს სადრე რძელო და როცა ზეწნები ატირდებიან და აკოცებენ ვაზებს ხარდნები შევხედავ ზეცას ნატურის თვლებიანს ავტირდები და ვხარ ხარდები მოიგონებენ წარსულს მკვიდრები ამუბუნდება ქვეყნად ყველამთა გავდიადდები გავსულ დიდდები და ავენთები მამულს კელაპტრად დავდგები ცერზე როგორც ავაზა ერთს გადავხედავ დღეებს გაფრანილს მერე მოვკვდები ისე ლამაზად ვით დაიბადა ეს ყველაფერი.